15, steady coming up in what they like to call the OC. Cruising in a Chevy every weekend to a new beach. What for in the back? Dnes არის თეზი კაპი 2017, უკვე ტრადიციული სახეაქ მეოთხე დაგება. როგორც წესი დაგება ხოლმე მარტის ბოლო კვირას, მაგრამ სამწუხაროდ საბედნიეროდ წელს ჩატარდა სოფლიო ჩემპიონატი ძალიან ავტომობილებზე. ამის გამო მოხდა თეზი კაპის გადადება და დღეს უკვე ემთხვევა საქართველოს დიდი ჩემპიონატის გახსნას. ანუ თეზი კაპი იქნება საქართველოს ჩემპიონატის გახსნის ეტაპის ჩათვლით. ახლა შეჯიბს ჩვენი გუნდით გამოდივართ, იმედია წარმატებით ვიასპარეზებთ. სამნი ვართ გუნდში, სმარტბოქსის გუნდში. იმედია რომ ყველაფერი კარგად დასრულდება, მანქანები მთელი იქნება შეჯიბრის მერე. ყველა ძალიან დაძაბული ბრძოლა, სულ არის ძალიან მაგრამ მომზადებული ფსიქოლოგიურადაც და მანქანებითაც და იმედია ძალიან სანახაობრივი და კარგი შეჯიბრი გამოვიდა. ფინალში გამოვარდი გიორგი ჯავახაძესთან, ჩემს ძმაკასთან, ძმასთან და მეგობართან. ძალიან დაძაბული ორთაბრძოლა იყო. იქიდან გამომდინარე, ჩემი მანქანა იყო გაუმართავი და ძალა არ ქონდა, ასე ვთქვა. კარგია, რომ ორივე ცოცხალი მანქანები გამოვიდეთ უკვე. სამი ადგილი დავიკავე. დაძაბული ბრძოლა იყო. ფიქრობ, ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს, რომ შემდეგში უფრო კაი შეჯიბრები ჩავატაროთ და უფრო როგორც გოლელებიც უფრო მეტად წარმატებით წარმოვდგეთ საქართველოს ჩემპიონატში და თერზაძის თასზე. ჯიბი კარგი გამოვიდა, კარგი ამინდა ემთხვა, ძალიან ძალიან ბევრი ხალხი ჩამოვიდა, იშვიათად ესე დრიფტზე თუ ამდენი მაყურებელი არის ხოლმე. მაგრამ ჩემთვის და ჩემი მანქანისთვის ცოტა წარუმატებელი აღმოჩნდა. One more time-ის შემდეგ გამისკდა რადიატორის შლანგი და მომიწია რომ გამოვთიშულიყავი ბოლოს. დღეს ჩვენი გუნდისთვის ცუდი დღე არ იყო პრინციპში, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი სიმსონა გავიდა პოდიუმზე, დაიკავა მესამე ადგილი.
Այս կողափելები ვართ, იმიტომ რომ პირველი იყო ეს თან შეჯიბრის ორგანიზებას ვეწეოდი, თან სამკაციანი გუნდის მართვა თვითონ გოლელებისთვის ნამდვილად არ არის ადვილი. პრინციპში ყოფილები ვართ დღევანდელი შედეგით, შემდეგ ეტაპზე ვეცდებით რომ უფრო მომზადებულები გამოვიდეთ, უფრო ძლიერად და უფრო კარგი სანახაობა ვაჩვენოთ.